Da, ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ჩართვა, ეკა გიგაური, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი გვირილებით ხელში გვერდდება პირდაპირ ეთერში, გვითხარით. Risi simbolul, risi zgicire, au gurilebi helși, samo calco organizația bi arian, vitru, iacui, am marșis organizatore, bi gaciu că se zgurilebi tu dat virtu aux. Paralelurat. Anu, des, Pavel, bim uitat, mi stui strom, vinț monacile obas mire, psa marși, colas dauri got, da, uthratrom, cuen vart pozitivuri adamianebi, cuen vart havisukle bistuis mebrzoli adamianebi, cuen vart arepta marș, mi stui strom, ativi miua got, im adamianeb, stromle mat, stavisi sitsot sleda de zampuernis, damuk ide blobistuis, da, havisukle bistuis, da, ide da. Გავაგებინოთ ყველას რომ ეს ბრძოლა არ არის დასრულებული, თავისუფლებისთვის ბრძოლა არის რთული, მაგრამ ჩვენ გავიმარჯვებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Კი, აი მარშის შესახებაც გითხარით, სამოქალაქო ორგანიზაციები ხართ, ორგანიზატორები იკრიბებიან უკვე მოქალაქეები, რასაც კადრში ვხედავთ, წესი ზუსტად 6 საათის შემდეგ დაიწყება მსვლელობა. Ki დაიწყება მსვლელობა 6 საათზე, შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ მივალთ რუსთაველის გამზერზე პარლამენტის შენობის წინ, იქ გვექნება კონკრეტული ღონისძიება ძალიან მოკლე და კიდევ ერთ ეს არ არის მიტინგი, აუცილებლად უნდა იცოდეს მოსახლეობამ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მარში, მარში რომელიც არის თავისუფლების მარში, ხომ და ჩვენ კიდევ ერთხელ ხას უსვამთ იმას რომ ჩვენ ვართ თავისუფლებისთვის მებრძოლები და ჩვენ ამას გავაკეთებთ ყოველთვის. Ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის და ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ხომ? Ჩვენ ყოველას გვინდა ევროპა და რა თქმა უნდა არ გვინდა რუსული კანონები ჩვენს ქვეყანაში. Ეგა გამოყოფთ დღეს ამ საქმის ადრესატებს, თუ ეს არის საქმელი ყოველასთვის, საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, თუ მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც სპეციფიური აუდიტორიაც ყავს დღევანდელ დღეს. Ეს არის ძალიან ბევრი აქტიური ადამიანის ღონისძიება. Ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მოწყობილი აქცია. Აქ ნახავთ ძალიან ბევრ ადამიანს, ისეთ ადამიანებსაც, რომლებთანაც შეიძლება ჩვენ განსხვავებული აზრი გვქონდეს, მაგრამ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, რადგანაც იმისთვის, რომ წარმატებულები ვიყოთ თავისუფლებისთვის ბრძოლაში, იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა შევიყვანოთ ევროკავშირში, ამისთვის ჩვენ გვჭირდება გაერთიანება, ჩვენ გვინდა ბევრი განსხვავებული ადამიანი ერთად და ზუსტად აი ამის ჩვენება გვინდა ამ მარშით. დღეს 9 აპრილია, სხვათაშორის აი გვირილები ძალიან კარგი სიმბოლოა, დღევანდელ დღეზე ტიტები გვახსენება, აი 9 აპრილს როგორ უკავშირდება დღევანდელი აქციის სათქმელი. Იცით რა არის, რა თქმა უნდა ძალიან სიმბოლური არის 9 აპრილი, ხომ? Ამ დღეს ჩვენმა წინაპრებმა, კონკრეტულმა ადამიანებმა სიმტკიცე გამოხატეს და ძალიან სერიოზული ბრძოლა დაიწყეს, რომელიც დაგვირგვინდა წარმატებით უკვე 33 წლის წინ, ხომ? როდესაც საქართველო მიიღო დამოუკიდებლობა საბჭოთა რუსეთისგან. Და სამწუხაროა ის, რომ დღესაც გვიხდება ჩვენი თავისუფლებისთვის ბრძოლა, დღესაც გვიხდება ბრძოლა იმისთვის, რომ გავემიჯნოთ რუსეთს და წავიდეთ დასავლეთის მიმართულებით. Ეს არის სამწუხარო, მაგრამ როგორც თქვი, არავის არ უთქვამს, რომ თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა არის მარტივი. ამიტომ ჩვენ ამ ბრძოლას გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი აქცია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხი იქნება მდგრად და ყველა გაერთიანდება ჩვენი ევროპული მომავლისთვის. Აი, ქალბატონო ეკა, ჩვენ თითქმის ყოველდღიურად ვაშუქებთ უკვე ქართული ოცნების დეზინფორმაციულ პროპაგანდას. თუმცა მაინც კითხავს, დღეს მამუკა მდინარაძე ამბობდა, რომ ერთადერთი გაუმჭვირვალე კუნძული ამ ქვეყანაში არიან NGO-ები და მედია მიმართულება, სხვა ყველაფერი გამჭვირვალეო. ამასთან ამბობს, რომ შენ ფულით აკირავებას მიპირებ მე ხელისუფლებას და მე არაფერი გავაკეთო. Რატომ არის ეს განცხადება ცინიკური?
იცით რა არის ეს რა თქმა უნდა არასერიოზული ეს არის ყველაფერი რუსული ტყუილი ხომ და ეს არ ხდება ანუ საქართველო არ არის პირველი ქვეყანა სადაც მთავრობა ესეთ რუსულ ტყუილებს მიმართავს ხომ ძალიან ბევრ ქვეყანაში სადაც შეეცადნენ დამოუკიდებელი მედიის და სამოქალაქო სექტორის ჩახშობას განსაკუთრებით იმ ადამიანების რომლებიც ზუსტადაც კორუფციაზე საუბრობენ მთავრობაში ესენი ამ მეთოდებს იყენებენ ეს არ არის რაღაცა ახალი ხომ ამიტომ ჯობია რომ ჩვენ ფოკუსი გავასწოროთ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიცოდეთ ერთი რამ ხომ სოფლიოში ყველამ ვინც დასავლეთის ნაწილია ეს იქნება ევროკავშირი ნატო თუ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები ყველანი საუბრობდნენ იმაზე რომ ეს არის რუსული კანონი ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა გვახსოვდეს ეს ანუ პესკოვის გარდა სხვას არავის მოუწონებია ეს ყველაფერი და ეს არის საკ ყველაზე მთავარი კი დღეს ბევრჯერ მოგვიწია მდინარაძის ხსენება თუმცა ის ამბობს რომ რაც მთავარია დასავლეთი აღარ არქმევს ამ კანონს განცხადებებში რუსულ კანონ რუსულს აღარ ეძახისო და აქვე გკითხავთ იყო თუ არა მინიშნება თქვენთვისაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის განცხადებაში სანქციებზე იცით მე მიყვები იმას რაც მათ თქვენს ხომ ეს არის ჯერჯერობით კანონპროექტიო და თუ მიიღებენ ამ კანონპროექტს მე შეხვედეთ ჩვენ და დაგვაკვირდითო და რა ვიცი მე მგონი ძალიან ბევრს ნიშნავდა ეს ყველაფერი და ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება მე მგონია რომ დასავლეთი დადგება ქართველი ხალხის გვერდით საინტერესო იყო ელჩი შეხვედრა რობინ დანიგანის შეხვედრა დღეს ირაკლი ღარიბაშვილთან არა პრემიერ კობახიძესთან არამედ პარტიის თავმჯდომარესთან პროტოკოლური ფოტოები ნახეთ როგორ ფიქრობთ რას აჩვენებს ეს აი რა თქვა ამ ჟესტით რომ შეხვდნენ ღარიბაშვილს პარტიის თავმჯდომარეს სხვათა შორის ოცნების სოციალური ქსელიდან გამიგეთ ეს ამბავი ფაქტობრივად ნამდვილად არ ვიცი რა ითქვა ალბათ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ეკონტაქტებიან ჩვენს მთავრობასაც და მე დარწმუნებული ვარ სწორ გზავნილებს ეუბნებიან და პირველ რიგში ისინი მოქმედებენ ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე კი ბატონო თქვენ თავად როგორ ხსნით შემობრუნებას რუსული კანონის მეორე და რას შეიძლება ეყრდნობოდეს ეს ივანიშვილის შიშს გავლენას ბრძანებას არ ვიცი რა ფაქტორების ერთობლიობას ეყრდნობა თქვენთვის რუსული კანონის უკან შემობრუნება მეორე არა ეს რა თქმა უნდა შიშია აბა თუ კრიტიკის არეშინიათ მათ რატო ეშინიათ იმ ადამიანების რომლებიც აი ესეთ კორუფციულ გარიგებებზე საუბრობენ ხო რომლებიც კრიტიკულები არიან მთავრობის მიმართ უბრალოდ ეშინიათ ამ ადამიანების ეგო ფაქტია და რა ვიცი ჩემთვის ძალიან ნათელია ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ემზადებიან არჩევნებისთვის ხო იმიტომ რომ ვიცით არჩევნების დროს რა შეადიან ისინი და როგორ იყენებენ ადმინისტრაციულ რესურსებს როგორ აშინებენ ხალხს და ყველანაირად ცდილობენ რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება. რა პასუხს მიიღებს ქართული ოცნება საქართველოს მოქალაქეებისგან? თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ? იცით მე მგონია რომ წინა ჯერზეც და ძალიან ხშირად მთავრობას აქვს მცდელობა რომ კითხვის ნიშნები დასვან საქართველოს მოქალაქეებმა ვინ არის შენი მტერი და ვინ არის შენი მოყვარე. ასე აკეთებენ, თუმცა ეს არ გაზდით, ხომ? არ გაზდით, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეების 80% მაინც ემხრობა ევროკავშირს და ნატოს, ამიტომ მე მგონი ამ ჯერზეც არ გაუვათ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეკა გიგაური საერთაშორისო გამჭურვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.